ჩვენ ვაკეთებთ მეხუთე ელემენტს, რუსთავის საგამოცდო მოედნის მეხუთე ელემენტს. აღმართი. რა უნდა გავითვალისწინოთ? მივდივართ აღმართამდე ახლოს. ამის შემდგომ ტორმოზი და ფეხს ვიღებთ და ვაძლევთ ოდნავ გაზს. ავდივართ სტოპთან და აღმართზევე ვაჩერებთ ზედ სტოპზე. აუცილებელია რომ გავაჩეროთ სტოპთან და აღმართზე არ გადავიყვანოთ მანქანა. გადაყვანის შემთხვევაში ვიჭრებით. აქ უკვე უნდა ამოვწიოთ ხელის მუხრუჭი მაღლა, ღილაკზე ხელს არ ვაჭერთ, ეს გაითვალისწინეთ, რომ ღილაკზე ხელს არ ვაჭერთ. კარგად ამოვქაჩავთ, აუშვებთ ტორმოზ ფეხს და ვაძლევთ გაზს. გაზი უნდა ავიყვანოთ, ერთიანს უნდა ავაცილოთ ერთი ხაზით. დავარეგულიროთ, გაზიდან ფეხს არ ვიღებთ. ქვევით ჩამოვწევთ ხელის მუხრუჭს და ვიწყებთ გადასვლას. აღმართზე როდესაც ავალთ, გაზიდან ფეხს ავიღებთ ეგრევე და გადავდივართ. გაჩერებით არ ვაჩერებთ ზევით.